იქ ყვითელ ბარათს ითხოვდნენ გერმანელები ხელი ჩიაჩერეს ხელი ჩეჩერებისთვის საკუთარი თანაგუნდელის მაგრამ საჯმა მსგავსი არაფერი გააკეთა და 113 წუთი მიმდინარეობს 0-0 დაძაბულობა პიკს აღწევს მარცხენა ფრთიდან უტევენ გერმანელი ფეხბურთელები ჩაწოდება შეიძლება დარტყმა 1-0 გერმანიის ნაკრებმა შეძლო და მარიო გიოცე 113 წუთზე გაიტანა გერმანიის ნაკრები დაწინაურდა ძალიან ლამაზი გოლი გამოვიდა გერმანიის ნაკრების ხედავს ას მეცამეტე წუთზე გაიხსნა ანგარიში გეოცე გატანილი გოლის ავტორი კიდევ ერთხელ და უნდა ნახოთ ალბათ ეს ეპიზოდი განმეორებით მეორე გოლი გიოცესი მიმდინარე ჩემპიონატზე მაგრამ შეიძლება ითქვას ოქროს გოლი ჯერ ადრია მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი იყო მარცხენა ფრთიდან ხედავთ გიოცე მარტო დარჩა მიიღო ბურთი ძალიან კარგად დაარტყა ერთი შეხები და ანგარიში გაიხსნა 113 წუთზე რომერო